რო გავიძახე 10 თვის რაც მიყავს მართლაც არა. კიდევ кайთორე, აი ამხელა ესეთი არც მინახდება. სულ რაღაცა გავხრები არის ცოტა. დარსი გააქცე რა, ფლი. აი, ეს ის იყო დაფუ, მაგრამ მინა თანდა ისე ჩემი და აი მე გავნებული ხომ მე თანდა. ეს მსუქანი ნადა და არა. უბრალოდ ფრიში ძალიან მაგარი იყო და სახეზე იყო. ჯიგეთა ჯიგეთა იყო. არ მეოსება არეული ისენი როა, აი ლაქები, ხა იმ ძახსო, იმ ბავშვო ყავს შეჩერო. აი ეგ ხა ვაფშე არ უხდება თეთრის რაღაცა, გადარტყმული პერმა შევიდა. თეთრია და მე ეს ხვაფერია? ბიჭო, ზუმზი აქ აი ესე ის რა. და ეს თი ლაქა აქ რა. თეთრია. აა, ბავშვო ყავს, ხო, ხო. რას გაეკიდა თო? რაღაცა გაეკიდა შეჩერო. მე მგონი ვირთხაიო თარგო. ვეთკინა შეჩერო. აა, ბურთია შეჩერო. რა ხია რა? აი, თუ ვაშლი. გირჩევა მაშინ ასე. რა ჩემი ხარ? რა არის, ცოცხალია? რა არის შეჩერო თო? მაინც ერთად. მაინც მივიდე. შიქხულა. აუ, ვაშლია მეთქი. აა. ახე, მე კონტორ უშვებს მეთქი გასაკანად. დააფიქსირე? კი. აი, მომხსენე მეთქი.